გამარჯობა, მოგესალმები ტელეკომი ვესალმები ჩვენს ტელე და ინტერნეტ მაყურებელს. გასული კვირის ევროპული გაზეთების მთავარი თემა გახდათ კიპრი და კიპრზე განვითარებული მოვლენები და ეკონომიური და ფინანსური კრიზისი. თუ რამდენად ძლიერი და ღრმა არის ეს ეკონომიური და ფინანსური კრიზისი, მეტყველებს ისიც, რომ სხვადასხვა გასულ კვირაში ჩვენმა კოლეგებმა კიპრის ტელევიზიიდან ბრიუსელის ბიუროს წარმომადგენლებმა ხელფასები არა საბანკო გადარიცხვების მეშვეობით მიიღეს, არამედ ვესტერნ იუნიონის ფულად გზავნილების მეშვეობით. სხვა შორის იმ კიპრის თემაზე დაწერილი სტატიებიდან ყველაზე საინტერესო აღმოჩნდა ფრანგული გაზეთი მონდისათვის მიცემული ინტერვიუ, რომელიც მისცა კიპრის ყოფილმა პრეზიდენტმა გიორგიუს ვასილეუმ, რომელიც გაზეთისათვის მიცემულ ინტერვიუში წერს, რომ ჯერ კიდევ 2012 წელს ჩვენ მივმართეთ ევროჯგუფს 16 მილიარდიანი დახმარებისათვის. ბოლო მომენტამდე გჯეროდა, რომ თანხა სრულად მივიღებდით და ამაში ევროჯგუფის მესვეურებიც გვარწმუნებდნენ. თუმცა ბოლო მომენტში გაირკვა, რომ ევროჯგუფი კიპრის დასახმარებლად 10 მილიარდ ევროს გამოყოფდა. ეს იყო საიტნოტი და ჩვენ ერთ ღამეში უნდა გვეპოვნა კიდევ 6 მილიარდი ევრო. გიორგი ვასილევო ასევე დამანგრეველს უწოდებს ევროკავშირის ახლანდელ პროგრამას, კიპრის დახმარების ახლანდელ პროგრამას და ამბობს, რომ რჩება შთაბეჭდილება, რომ ჩვენ პარტნიორებს ევროკავშირიდან სურთ ორი უმსხვილესი კიპრიოტული ბანკის დაშლა და განადგურება და თუ ეს პროგრამა გავიდა, მაშინ კიპრი უფრო ღრმა კრიზისში შევა. ისეთ პატარა ქვეყანას, როგორიცაა კიპრი, არ შესწევს ძალა წინააღმდეგობა გაუწიოს ევროკავშირის მონსტრებს. მათ აქვთ რევოლვერი ვაზნებით, ხოლო ჩვენ ხეცარიელი ხელებით ვართ. ამბობს კიპრის ყოფილი პრეზიდენტი მონდისათვის მიცემულ ინტერვიუში. სხვათაშორის ამავე თემაზე სარედაქციო წერილს აქვეყნებს შვეიცარიული გამოცემა ნოე ციურიხერ ცაიტუნგი, რომელიც სარედაქციო წერილში წერს, რომ კიპრისთვის ევროკავშირის მიერ შეთავაზებულმა ახალმა გეგმამ ძალიან დიდი რეზონანსი და მითქმა-მოთქმა და დებატები გამოიწვია. და თუ ეს გეგმა გავიდა, მაშინ ჩვენ მივიღებთ ევროს ორი მხარით. ერთი მხარე, როდესაც იქნება სრულუფლებიანი ევროკავშირის მაღალი შემსყიდველობის უნარის მქონე ევრო და მეორე ევრო, კიპრიოტული ევრო, რომელსაც ნება ნულოვანი შემსყიდველობითი უნარიო. და სხვათაშორის ძალიან ბევრი ევროპული გაზეთი წერდა ალეკო, რომ კიპრის გადარჩენისათვის საჭირო და აუცილებელია, რომ კიპრმა იფიქროს ევროზონიდან გასვლაზე და სხვათაშორის ევროკავშირის დატოვებაზეც კიო. დღეისათვის სულ ეს იყო. მე გემშვიდობებით ჩვენ ტელე და ინტერნეტ მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე.